ვენეცია. ქალაქი წყალზე ვენეციის ლაგუნის კუნძულებზე მდებარეობს, რომლებიც ერთმანეთთან უამრავი ხიდითაა დაკავშირებული. ვენეციის ისტორიული ცენტრი იუნესკოს მსოფლიოს კულტურული მემკვიდრეობის სიაშია შეტანილი. აქ ხომ მე-14-მე-16 საუკუნეების არქიტექტურული ძეგლებია შემორჩენილი. კაშკაშა ვარსკვლავი მსოფლიოს სხვა ქალაქებს შორის, ადრიატიკის მარგალიტი, 1000-წლოვანი ქალაქი მხატვრების, პოეტებისა და ხელოვანი ხალხის მრავალი თაობის შთაგონების წყარო იყო. 160-მდე ეკლესია და უამრავი სასახლე ნათლად მეტყველებს ამ ადგილზე, რომელიც ვენეციას ამ სამყაროში ეკავა, როგორც საზღვაო მბრძანებელს, სავაჭრო ქალაქს და ხელოვნების დედაქალაქს. ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-3 საუკუნეში რომაელებმა დაპყრობითი მსვლელობა განახორციელეს ჩრდილოეთით. ვენეტებით დასახლებულ მხარეში სწორედ ვენეტებს უკავშირდება სახელწოდება ვენეცია. რომაელებმა იქ კოლონია აკვილია დააარსეს, რომელიც 402 წელს ვესტგოთებმა დაარბიეს, რასაც ჰუნების შემოსევაც მოყვა. აკვილეის დაცემის შემდეგ მოსახლეობამ ლაგუნის კუნძულებზე გადაინაცვლა დამპყრობლებს შორის. სანაპიროს ათვისება რიალტოს კუნძულებიდან დაიწყო და რომის იმპერიის დაცემის პერიოდშიც გაგრძელდა. ლეგენდის თანახმად ვენეციის დაარსების თარიღი 421 წლის 25 მარტი მიიჩნევა. აქ მისდევდნენ მეთევზეობას, მარილით ვაჭრობას, რასაც მოგვიანებით ხე, ტყე, კვების პროდუქტები და ბეწვეულიც დაემატა. სახლებს ხემინჯებზე აშენებდნენ. 466 წელს პირველი თვითმმართველობის ორგანო აირჩიეს. 529 წლისთვის ადრიატიკის ზღვაზე ყველაზე ძლიერი ფლოტი ჰყავდათ. 697 წლიდან, როცა პირველი დოჟი ერთიანი მმართველი პაოლო ლუჩიო ანაფესტო აირჩიეს, 1787 წლამდე ვენეციის რესპუბლიკა არსებობდა. თავიანთ მფარველად ვენეციელებმა წმინდა მარკოს მახარებელი აირჩიეს და მისი წმინდა ნაწილები ალექსანდრიიდან გადმოიტანეს. სან-მარკოს მოედანი ვენეციაში, პიაცა სან-მარკო, წმინდა მარკოზი იგივე ვენეციის ცენტრალური მოედანია. მიმდებარე პიაცეტასთან ერთად ის ვენეციის რელიგიურ, ადმინისტრაციულ და ტურისტულ ცენტრს ქმნის. მოედნის სიგრძე 175 მეტრია, სიგანა 82 მეტრი. ქალაქის მოედანზე ყოველთვის ბევრი ტურისტია, აქედან ხშირად იწყება ექსკურსიები ვენეციის დასათვალიერებლად. ყოველწლიურად სან-მარკოს მოედანს 20 მილიონამდე ადამიანი სტუმრობს. ტურისტებს აქ უამრავი მტრედი ხვდება, რომლებიც ლეგენდის თანახმად ერთ დროს ეგვიპტიდან ჩამოიყვანეს საჩუქრად დოჟის მეუღლისთვის. მოედნის გაფორმება ჯერ კიდევ მე-9 საუკუნეში დაიწყო, მაშინ უკვე აგებული წმინდა მარკოზის ტაძრის გარშემო. დღევანდელ ზომებამდე ის 1177 წელს გაფართოვდა. რეკონსტრუქცია რომის პაპის ალექსანდრე მე-3-სა და ფრიდრიხ ბარბაროსას ისტორიულ შეხვედრას მიეძღვნა. მე-12 საუკუნის შუა წლებიდან ტაძრისწინა მოედანი ვენეციის კარნავალის ჩატარების ადგილი გახდა და ეს ტრადიცია დღემდეა შენარჩუნებული. ოდესღაც ნაპოლეონს უთქვამს, ეს მოედანი ევროპის ყველაზე ელეგანტური სასტუმრო ოთახია. ის მართლაც დიდგვაროვანი სალონს გავს. მას სამი მხრიდან გალერეები შემორტყმია, მეოთხრიდან კი საოცრად ლამაზი წმინდა მარკოზის ტაძარი მოჩანს. შებინდებისას მოედანზე ელექტროგანათება ჩაერთვება. ძველებური კაფეების მხრიდან ვიოლინოს ხმები აღწევს. ისეთი არაჩვეულებრივი გარემო იქმნება, შეუძლებელია ნაპოლეონს არ დაეთანხმო. სან-მარკოს მოედანზე ლეგენდარული კაფეებია განთავსებული. ყველაზე ცნობილი კაფე ფლორიანია, რომელიც 1720 წელს გაიხსნა. აქ ნამყოფი არიან გოეთე, ბაირონი, კაზანოვა, ჟან-ჟაკ რუსო, დიკენსი, ჰემინგუეი და სხვა სახელგანთქმული პიროვნებები. აღსანიშნავია, რომ ეს მოედანი ვენეციაში ყველაზე დაბალი ადგილია და წყალდიდობისას წყლით იფარება. სან-მარკოს მოედანს სამხრეთ მხარეს განშტოება აქვს, ეგრეთ წოდებული პიაცეტა, პატარა მოედანი. აღმოსავლეთიდან მას დოჟების სასახლე ესაზღვრება, დასავლეთიდან მარჩიანას, იგივე წმინდა მარკოზის ბიბლიოთეკა, სამხრეთიდან არხი ბაკინო სან-მარკო. პიაცეტას ორი დიდი სვეტი ამშვენებს წმინდა მარკოზისა და წმინდა თეოდორე ტირონის, რომლებიც ვენეციაში 1025 წელს ჩამოიტანეს, როგორც კონსტანტინოპოლისთვის გაწეული სამხედრო დახმარებისას მოპოვებული ალაფი. მარცხნივ წმინდა მარკოზის სვეტია, მარჯვნივ წმინდა თეოდორესი. მარცხენა სვეტის თავზე ბრინჯაოსფერი ლომია. ის სავარაუდოდ ასურეთში შეიქმნა ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-5 საუკუნეში. მარჯვენა სვეტის თავზე მოსჩანს იმპერატორ ადრიანეს დროინდელი რომაელის
ტანი მითრიდატე პონტოელის თავით. ფიგურა ნიანგზე დგას, რაც ვენეციის საზღვაო სიძლიერეზე მიუთითებს. ნიანგი და მასზე მდგარი ადამიანი ასლია, ორიგინალი დოჟების სასახლეში ინახება. ორივე წმინდანი ვენეციის მფარველად ითვლება და დიდი პოპულარობით სარგებლობს ვენეციელთა შორის. ცრომორწმუნეთა აზრით, ამ სვეტებს შორის სიარული ცუდის ნიშანია, ვინაიდან უწინ ამ ადგილას სიკვდილით დასჯისა და სხვა ნაკლებად მძიმე სასჯელის აღსრულება ხდებოდა. სან მარკოს მოედანზე უმთავრესი ღირსშესანიშნაობებია წმინდა მარკოზის ტაძარი. ამ სახით ის მე-11 საუკუნის მიწურულს ააგეს. ეს უნიკალური ტაძარია, მასში ერთმანეთს ერწყმის ბიზანტიური და აღმოსავლური სტილი, გოტიკა და ანტიკა. როგორც ერთმა სპეციალისტმა თქვა, ის უშნოდ ლამაზი და ლამაზად უშნოა. შეუძლებელი და ნამდვილი არქიტექტურული პარადოქსი. მისი სიგრძე 76.5 მეტრია, სიგანე 72.5 მეტრი. სიმაღლე ცენტრალური გუმბათი 53 მეტრს შეადგენს. ტაძარში დასვენებულია წმინდა მარკოზისა და ისიდორეს ნეშტი, მოციქულ იაკობ უმცროსის თავი. ტაძარს 5 გუმბათი აქვს, რომლებიც ჯვრის ფორმას ქმნიან. ცენტრალური ფასადის პორტალები მე-18 საუკუნის ულამაზესი და უმდიდრესი მოზაიკებითაა მორთული. მოზაიკითაა დამშვენებული აგრეთვე ტაძრის კედლები, კამარები და იატაკიც კი, რაც ციმციმის ეფექტს ქმნის. მოზაიკები ასახავს ძველი და ახალი აღთქმის სიუჟეტებს, მოციქულ მარკოზისა და იოანე ნათლისმცემლის ცხოვრების სცენებს. წმინდა მარკოზის მოზაიკების მიხედვით თავისუფლად შეიძლება ბიბლიის შესწავლა. მოზაიკების უკეთ დასანახად მეორე სართულზე უნდა ახვიდეთ, ამისთვის კი მუზეუმის ბილეთია საჭირო. კამპანელა იგივე სამრეკლო სან მარკოს მოედანზე წმინდა მარკოზის ტაძრის პირდაპირ მდებარეობს. ვენეციის ეს ღირსშესანიშნაობა, რომლის თავსაც გაბრიელ მთავარანგელოზის ქანდაკება ამშვენებს, მე-9 საუკუნეში აგებული და მოედნის უძველესი ნაგებობაა. ოდესღაც კამპანელა შუქურისა და საგუშაგო კოშკის ფუნქციას ასრულებდა. იქიდან აკეთებდნენ განცხადებებს მორიგდის სიკვდილით დასჯის შესახებ. 98 მეტრის სიმაღლისა და 11 მეტრის სიგანის კამპანელა 1000-ზე მეტი წლის განმავლობაში მშვიდობიანად იდგა თავის ადგილას, სანამ 1902 წლის 14 ივლისს უეცრად არ ჩამოინგრა, თუმცა ირგვლივ არაფერი დაუზიანებია. ქალაქის საბჭომ მის ძველი სახით აღადგინა. ვენეციელები სან მარკოს სამრეკლოს ქალაქის დიასახლის უწოდებენ. კამპანელას აქვს გადმოსახედი მოედანი, საიდანაც ქალაქი ისე მოსჩანს, როგორც ხელისკულზე. 98.60 მეტრის სიმაღლის კამპანელაზე ჩქაროსნული ლიფტით ასვლა მოზრდილებისთვის 12 ევროღის, 7 წლამდე ბავშვებისთვის უფასოა. კამპანელაზე მიშენებულია სანსოვინოს უძველესი ბიბლიოთეკა. მასში ინახება 1459 წლის გეოგრაფიული რუკა, რომელიც ბერმა წმინდა ქრისტეფორემ შექმნა. მოგეხსენებათ, გვერდზე მდებარეობს დოჟების სასახლე. დოჟი ვენეციის რესპუბლიკის არჩეული მმართველი იყო 10-ზე მეტი საუკუნის განმავლობაში, მე-18 საუკუნეებში. გოთიკური არქიტექტურის ეს დიდებული ნიმუში 1309-1424 წლებში აიგო და ის დოჟების რეზიდენცია იყო. აქვე მუშაობდა დიდი საბჭო და სენატი, უმაღლესი სასამართლო და საიდუმლო პოლიცია, კანცელარია, ცენზორთა და საზღვაო უწყებები. დოჟების სასახლე იგივე პალაციო დუკალე ვენეციის უმთავრესი ღირსშესანიშნაობაა. გოთიკურ სტილში შესრულებული არქიტექტურული ძეგლი. პროექტის ავტორია ფილიპო კალერდარიო. სასახლე 1309-1424 წლებში აშენდა და თუმცა 1577 წელს ხანძრისაგან მნიშვნელოვნად დაზიანდა, ის ძველი სტილით აღადგინეს. მიუხედავად იმისა, რომ რენესანსის ეპოქა იწყებოდა, შენობა დოჟების რეზიდენცია გახდათ. დოჟი იყო ვენეციის რესპუბლიკის მმართველი, რომელსაც მრავალსაფეხურიანი ხმის მიცემით უვადოდ ირჩევდნენ. პრეტენდენტები ვენეციის გავლენიან საგვარეულოთა წარმომადგენლები იყვნენ. დოჟების ინსტიტუტმა 1000 წელზე მეტხანს იარსება და ის ნაპოლეონმა გააუქმა 1797 წელს. დოჟების სასახლეში განთავსებული იყო აგრეთვე ვენეციის მთავრობა, უზენაესი სასამართლო, კანცელარია, საიდუმლო პოლიცია, საზღვაო უწყება და სხვა. ამჟამად სასახლე მუზეუმია, მაგრამ ის ნახატები, რომლებიც მასშია, ექსპონატების სახით კი არ დაამატეს, არამედ სპეციალურად დოჟების სასახლის გასალამაზებლად დახატეს.